მინისტრებს ნუ დახარჯავენ საპროტესტო აქციების მონაწილე ახალგაზრდების იდენტიფიცირებაზე. ისინი შესაბამის სტრუქტურებს ნებაყოფლობით გადაცემენ საკუთარ ეგრეთ წოდებულ დოსიებს. დღის 2 საათი პოლიციის შენობასთან ბრიფინგს ოპოზიციის ახალგაზრდა აქტივისტები მართავენ. გიორგი კისიშვილი, გიორგი საბანაძე, მერაბ ჭიქაშვილი, ნათია კობალია. ეს მათი სია, სახელი და გვარები იმისთვის, რომ პოლიცია აქტივისტების დასადგენად არ გაისარჯოს. კადრში კარგად ჩანს, როდის დაიწყო დარბევა. ამ დროს აქტივისტების ბრიფინგი დასრულებულიც კი არ იყო. ინციდენტი დღის 2 საათზე მოხდა. საინფორმაციო გამოშვებებში დარბევის მიზეზად პოლიციის შენობის ბლოკირება დასახელდა. და კიდევ ერთი ინციდენტის შესახებ, რომელიც ცოტა ხნის წინ დიღომში თბილისის შინაგან საქმეთა სამინისტროს მთავარი სამმართველოსთან მოხდა. ამ ფაქტთან დაკავშირებით შინაგან საქმეთა სამინისტრომ განცხადება გაავრცელა. განცხადებაში ნათქვამია, რომ ოპოზიციის წარმომადგენლებმა ბლოკირება გაუკეთეს პოლიციის მთავარ შესასვლელს და გადაკეტეს სამანქანო გზა. მოგვიანებით ბრიფინგი გამართა ეკატერინეს ხულაძემ. მან ახსენა ტერმინი თავშეკავებული ინსტრუქცია. შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილის განმარტებით, პოლიცია სწორედ ასეთი ინსტრუქციის ფარგლებში მოქმედებდა. სამართალდამცავები თავშეკავებული ინსტრუქციის ფარგლებში, რომელსაც უკვე 3 თვეა ახორციელებენ, არ გეგმავდნენ აქციისთვის ფიზიკურ ხელისშეშლას, თუ აქცია დარჩებოდა ბუნებრივია მშვიდობიან ფარგლებში. თუმცა მოპიკეტეთა შორის სამართალდამცავებმა ამოიცნეს 3 ეჭვმიტანილი, რომელიც პარასკევს დეპუტატებზე და პარლამენტის თავმჯდომარეზე თავდასხმის საქმესთან დაკავშირებით იძებნებოდნენ და დღევანდელ დღემდე იყვნენ მიმალვაში. სამწუხაროდ ახალგაზრდებმა არ მისცეს პოლიციის თანამშრომლებს ეჭვმიტანილების ჩვეულებრივი პროცედურით დაკავების შესაძლებლობა და გაუწიეს ფიზიკური წინააღმდეგობა. დაშავებულები, დაკავებულები, დაზარალებულები, ცოტა კადრი და ბევრი თვითმხილველი. ასეთი იყო 15 ივნისის დიღმის ინციდენტის შედეგი. ჩამორთმეულია კასეტები, კამერები და ნაცემი არიან ოპერატორები. ინციდენტს თვითმხილველები იხსენებენ, მათ შორის ჟურნალისტები გია იაკობაშვილი და ანა გოჩაშვილი და ინტერნეტ-ტელევიზია ჯევიჟენის ოპერატორი. ITV-ის კორესპონდენტი, რომელმაც მოახერხა კადრების გადაღება, ყובה როგორც სცემეს პოლიციელებმა პოლიციელი, მხოლოდ იმის გამო, რომ მან ქალებს იქვე დაცვის ჯიხურში თავის შეფარება ურჩია. ამ ადამიანურად გთხოვა, რომ თავი შეაფარეთ, იმიტომ რომ გოგოები ხართ. და უცებ შემობრუნდნენ სპეცნაზელები და ზედ შედგნენ ამ თავის სამართალოს თანამშრომელს, იმიტომ რომ ის იყო ფორმაში გამოწყობილი და დაუწყეს ჩხუბი, რომ შენ ვის ეფარები, ამათ იცავ და დააგდეს ძირს და ხელჯოხებით ურტყეს და ძალიან გამეტებით. ეს სპეცნაზი რო გამოცვივდა, ერთადერთი რაც მესმოდა, ეს იყო, რომ ცაგური არსად გაგექცეთ. იყო საშინელი აგრესია, ძირითადად ეს მარბიელები იყვნენ სამოქალაქო ფორმაში ჩაცმულები. ნიღაბი ჰქონდა, ალბათ შეიძლება 1-2 მეც არ ექნებოდა ნიღაბი, და ჩემ ჩეულებრივად რაც საოცარია სულ ყველაზე, რატო გამოიყენეს ამისათვის ამ ჩასაფრების მოსაწყობად სასამართლოს ეზო, შემდეგ ეს მანდატურები, რომლებიც წესრიგს უნდა ამყარებდნენ სასამართლოს ტერიტორიაზე, ასევე მარბიელებად იყვნენ გამოყენებული. მოკლედ ამოვიღე ტელეფონი, დავიწყე გადაღება, ანუ ეს აქციის მოახლოება გადავიღე, შეტაკების მომენტი გადავიღე და ძალიან ახლოდან, როგორც ჩვენ საუბრობთ, ძალიან ახლოდან გადავიღე. როგორ ურწყავდა 3. 1. გამხდარი სუსტი ბიჭი იყო, ესენი კაი ჯეჯგები იყვნენ, ესე რომ ვთქვათ. და ამის შემდეგ, ნუ ერთ-ერთმა მათგანმა წამართვა ტელეფონი, მე ვერ მოვასწარე ამის დამახსოვრება და ნუ ამოიღო ეს ელემენტი და შემდეგ ელემენტი დამიბრუნა. მე რო ვნახე, მასალა არ იყო დამახსოვრებული ეს კადრები. ყველაფერი თავიდან დაიწყო იმით, რომ ვიღებდი, უბრალოდ ვიღაცა მომბადა, ეგრევე წამართვა კამერა. და შემდგომ, რა ვიცი, ვინ საით მიმართრევდა, რაღდა და არ ვიცოდი. ყვიროდი, რომ ოპერატორი ვარ, თავი გამანებეთ. მაგრამ არა, შემიყვანე შიგნით, ან გზა და გზა, ვინ რას მიტყავდა, ნახდა და არ ვიცოდი. ინციდენტიდან სულ მალე კავკასიის და მაესტროს ხელმძღვანელები სამართლოსთან მივიდნენ და არხების გათიშვის შესახებ განცხადება გააკეთეს.
ვინაიდან ჩვენ არ გვეძლევა მუშაობის საშუალება, ვინაიდან ჩვენ გვაფეთქებენ, გვართმევენ აპარატურას, აზიანებენ ჩვენს ოპერატორებს, თითქმის ყოველდღეცემენ უკვე მაესტრო და კავკასია წყვეტს მაუწყებლობას. ნახოს ხელისუფლებამ, ნახოს როგორი არის, როდესაც არ იმუშავებს ეს ორი ტელეკომპანია. ამ დროს კი ხუდუშაურის კლინიკაში რამდენიმე დაშავებული მიიყვანეს. ძიმედარის ნაცემი ზურა ბაბაშიძე, ახალგაზრდული მოძრაობის აქტივისტები და შემთხვევითი გამვლელები. ის ბოლოს დააბრუნეს კამერები ვიდეო მასალის გარეშე. დიღმის ინციდენტს მხოლოდ ინტერპრეს ნიუსის ფოტო და ITVG-ს ვიდეო მასალა ასახავს. ერთში კარგად ჩანს, როგორ უსწორდებიან აქციის მონაწილეებს უმეტესად უფორმო პირები. მეორეში კი ის, თუ როგორ დაიწყო დიღმის ინციდენტი.